მოგესალმებით. მე ვარ ია ანთაძე და დღეს ვეფხისტყაოსანზე ვილაპარაკებ. სანამ მთავარ სათქმელზე გადავალ, ტრადიციულად გთხოვთ, რომ გამოიწეროთ ჩვენი, ზღარბის არხი და ამით მეტ ადამიანს მისცეთ საშუალება, რომ შემოგვიერთდეს აქ ჩვენს პლატფორმაზე. დღეს ავთანდილის ანდერძზე ვილაპარაკებ, ოღონდ ამჯერად ტექსტის დაწვრილებით განხილვას არ ვაპირებ, იმიტომ რომ სხვა რამ მაქვს სათქმელი. ჩემ პოდკასტში ციტატა, სადაც ძირითადად საზოგადოებრივ და პოლიტიკურ თემებზე ვლაპარაკობ ხოლმე, არაერთხელ გამოჩნდა ვეფხისტყაოსანი და დღეს მინდა რომ ვეფხისტყაოსნის პოდკასტის ამ ეპიზოდში შემოურიო საზოგადოებრივი და პოლიტიკური საკითხები, იმიტომ რომ ამისკენ ზუსტად ავთანდილის ანდერძმა მიბიძგა. როგორც წესი, მამა უტოვებს შვილს ანდერძს, როცა ფიქრობს, რომ შესაძლებელია მისი ცხოვრება სიცოცხლე დასასრულს უახლოვდება. და ამ ანდერძით შვილს შეიძლება თავისი ცხოვრებისეული გამოცდილებაც გადასცეს და რა თქმა უნდა ქონება. მინდა რომ ახლა გავიხსენოთ სულხან საბას ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი იგავარაკი ძალა ერთობაშია, სადაც მამა შვილებს სწორედ თავის გამოცდილებას, რჩევას გადასცემს ანდერძად და არა ვთქვათ ქონებას. რაც შეეხება ავთანდილის ანდერძს, ამ ანდერძში არის როგორც ღირებულებითი თემები, ასევე ქონებრივი, ოღონდ მისი თავისებურება ის არის, რომ მამა კი არ უტოვებს შვილს ანდერძს, არამედ პირიქით შვილი უტოვებს ანდერძს მამას და იმის გამო, რომ ავთანდილს არც აქვს და არც შეიძლება კონდეს უფრო მეტი ცოდნა და გამოცდილება ვიდრე როსტევანს, ანდერძი მთლიანად ეყრდნობა წინაპრებისგან მიღებულ სიბრძნეს და ამიტომ არის ანდერძში ნახსენები პლატონიც, დიონისე არეოპაგელი იგულისხმება, რასაკვირველია, მოციქულები. ზოგადად დასავლური ცნობიერების მქონე ადამიანის სიბრძნე ყოველთვის ეყრდნობა წინაპრების ცოდნას და დღემდე დასავლეთის ქვეყნებში ფილოსოფიას, სიბრძნის სიყვარულს ასწავლიან უნივერსიტეტებში, შესაბამის ფაკულტეტებზე, ასწავლიან, გადასცემენ იმ ცოდნას, რაც წინაპრებმა დაგვიტოვეს. აღმოსავლური სიბრძნე არის სრულიად სხვა ხასიათის, მას უნივერსიტეტში ვერ დაეუფლები, ვერ ისწავლი. ეს არის ის ცოდნა, რასაც ადამიანი უშუალოდ თავისი გამოცდილებით იღებს, უზენაესთან თავისი ურთიერთობით იღებს და ამაზე სხვა გადაცემაში ვილაპარაკებ. დღეს კი ვიტყვი, რომ ავთანდილის ანდერძი მამების და შვილების ურთიერთობის ტრადიციულ თემას ეხება. თანამედროვე და პრინციპში ძველ სამყაროშიც ეს ურთიერთობა ძირითადად ორგვარ მოდელში აისახება ხოლმე, პირობითად ეს არის მამის გაღმერთება და მამის მკვლელობა. პირველი მოდელის თანახმად შვილები არიან მუდმივად მამების ხიბში, მამები ყავთ გაღმერთებული, ბაძავენ მათ და თვითონ ახალს შესაბამისად ვერაფერს ვერ ქმნიან, მამის წასვლასთან ერთად მთლიანად ინგრევა მის მიერ შექმნილი სამყარო. მამის გაღმერთების მოდელი ძალიან სიცოცხლისუნარიანია თანამედროვე საქართველოში, ზუსტად ასახავს ზოგიერთ სოციალურ წრეში ურთიერთობას და ეხლა მაგალითად მინდა გავიხსენო პატრიარქის ილია მეორის გარდაცვალება, რის შემდეგაც არაერთხელ მსმენია, რომ დამთავრდა ერთი ეპოქა, იწყება სხვა ეპოქა და ხალხის ნდობა ეკლესიის მიმართ ისეთი მაღალი ვერასდროს ვეღარ იქნება, როგორიც იყო, იმიტომ რომ ეს ნდობა მთლიანად იყო დაკავშირებული პატრიარქთან, ილია მეორესთან. ეხლა მეორე მოდელზე მინდა ვილაპარაკო, როდესაც შვილი კლავს მამას, ეს პირობითად, რა თქმა უნდა, და ნიშნავს იმას, რომ სინამდვილეში უჯაყდება მამას, უარყოფს მის მემკვიდრეობას მთლიანად და ცდილობს, რომ შექმნას რაღაც ახალი, რაც აბსოლუტურად დაშორებულია, დაცილებულია იმის საპირისპიროა, რაც მამას შეუქმნია. ეს მუდმივად ხდება მაგალითად ქართულ პოლიტიკაში.
ბოლო ათწლეულების განმავლობაში დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიას გულისხმობ, რა თქმა უნდა, ზვიად გამსახურდია პირწმინდად უარყო კომუნისტების მემკვიდრეობა, ზვიად გამსახურდია მემკვიდრეობა ასევე პირწმინდად უარყო შევარდნაძემ, შევარდნაძის მემკვიდრეობა სააკაშვილმა, სააკაშვილის მემკვიდრეობა ივანიშვილმა და აი აგერ უკვე 4-ჯერ დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში პირწმინდად იყო უარყოფილი წინამორბედი ლიდერის საქმიანობა თუ ღვაწლი. არა მარტო უარყოფილი, არამედ დაგმობილი იყო. ეხლა მამის გაღმერთება მაგალითად ეკლესიაში ჩვენთან რაც ხდება, ხო? ეს იწვევს არაპროდუქტიულობას, შემოქმედებითი მუხტის განლევას, გემოვნების დეგრადირებას, იმიტომ რომ შვილი მთლიანად არის მიბმული მამაზე და როცა მამა მიდის სამყარო ინგრევა და მას არაფრის ახლის შექმნა არ შეუძლია. მამის მოკლა, რაც მაგალითად ჩვენს პოლიტიკაში ხდება, იწვევს მემკვიდრეობითობის წყვეტას, როგორც მატერიალურ, ასე სულიერ ჭრილში და ეს თავისთავად იწვევს დიდ კრიზისებს, იმიტომ რომ ჯერ ჩვენ გამოცდილებაში არა გვაქვს ის, რომ ახალს შვილს შექმნას რამე ისეთი, რაც მამის დანატოვარზე თვისებრივად მეტი იყოს და თვისებრივად აღემატებოდეს იმას, რაც მან დაგმო. სამწუხაროდ არა გვაქვს ეს გამოცდილება და ამიტომ ვართ მუდმივ კრიზისში. როგორც მამის გაღმერთების, ისე მამის მოკვლის ეს პარადიგმა ძალიან საზიანო არის როგორც სახელმწიფოსთვის, ასევე საზოგადოებისთვის. მაგრამ მამებს და შვილებს შორის ურთიერთობის ამ ორი მოდელის გარდა კიდევ არსებობს მესამე, რომელიც თანამედროვე საქართველოში არის დავიწყებული, მაგრამ ჩემი ღრმა რწმენით, შვილებსა და მამებს შორის ურთიერთობის ოპტიმალური მოდელი სწორედ ავთანდილის ანდერძში არის აღწერილი. ამ ანდერძს, როგორც თქვი, შვილი უტოვებს მამას, იმიტომ რომ მისი ნებართვის გარეშე მიდის სახლიდან და შესაძლოა მიდის სამუდამოდ. შვილი მიდის საკუთარი სახლიდან, საკუთარი სამეფოდან, საკუთარი დაცული სივრციდან და მიდის ღია სამყაროში, მიდის დაუცველ სივრცეში, მაგრამ მიდის, რათა აღასრულოს თავისი ვალი არა მხოლოდ თავისი ოჯახის და თავისი სამეფოს წინაშე, არამედ აღასრულოს თავისი ვალი პირველ რიგში ღმერთის წინაშე, შემდეგ მეგობრის წინაშე და როგორც ბოლოს აღმოჩნდება მთელი სამყაროს წინაშე, თუმცა ამას ავთანდილი თავიდანვე აცნობიერებს და ეს ჩანს ძალიან კარგად, როცა თავის მოტივებს უხსნის თინათინს. მამა არა მხოლოდ წინააღმდეგია შვილის სახლიდან გაშვების, არამედ ლამის სიკვდილით ემუქრება ვეზირს, რომელიც მოუტანს ამბავს, რომ ავთანდილი ისევ წასვლას აპირებს. და აი რას ეუბნება. კვლავ ბრძანა, თუმცა მისგან აწ არ იყავ მოგზავნილი, თავმან ჩემმან თავსა მოგკვეთ, არადუნდა ამას ცილი. ესე იგი, რას ეუბნება, მას რომ არ გამოეგზავნეო, ჩემ თავს ფიცავარ უეჭველად მოკლავდიო. ავთანდილი მიდის როსტევანთან დაუმშვიდობებლად, ამიტომ უტოვებს მას ანდერძს და ამ ანდერძში აღწერს თავის მოტივებს, წასვლის მოტივებს და აი ზუსტად ეს მოტივები არის ყველაზე მეტად მნიშვნელოვანი და საინტერესო. ანდერძის მთავარი თემა არის ადამიანის დანიშნულება, რისთვის იბადება ადამიანი. და ასევე მთავარი თემა არის ადამიანის სიცოცხლის და სიკვდილის საფასური. და აი ამ თემებს, როდესაც განიხილავს ავთანდილი, ეყრდნობა იმ ცოდნას, რაც მას მიღებული აქვს წინაპრებისგან. აი ამიტომ გახდა ავთანდილის ანდერძი ზოგადად ქართველობის მთავარი ხერხემალი. როსტევანის ნების არ შესრულებას ის ამართლებს იმით, რომ სიბრძნე, რომელსაც ეყრდნობა მამებისგან აქვს მიღებული და რასაც ფილოსოფოსები და მოციქულები, ანუ საერო და სასულიერო ბრძენი ადამიანები კაცობრიობას ეუბნებიან, ეს არ არის ცარიელი სიტყვები. ეს არის ის, რასაც უნდა ეყრდნობოდეს ადამიანი, თუ მას უნდა რომ სწორად იცხოვროს და სწორი გადაწყვეტილებები მიიღოს. და ავთანდილი არა მხოლოდ გამტარი არის ამ სიბრძნის, არამედ მიმღებია. და აი ეს ცოდნა
ეს სიბრძნე არის გადმოცემული ანდერძში და რა არის ეს ცოდნა? ცოდნა არის, მთავარი ცოდნა არის ის, რომ ამ ქვეყნად უმაღლესი ღირებულება არის ადამიანის სიცოცხლე, მაგრამ იმისთვის, რომ ადამიანის სიცოცხლე დამკვიდრდეს ამ ქვეყნად, ზოგჯერ შესაძლოა სიკვდილი იყოს უფრო უკეთესი გამოსავალი ვიდრე სიცოცხლე. და ეს ხდება მაშინ, როდესაც ადამიანი რაღაც დიადი მიზნისთვის რისკავს საკუთარ სამშობლოს და საკუთარ თავს, საფრთხეში აგდებს თავის სიცოცხლეს და სამშობლოს კეთილდღეობას. ან როცა მეორე ადამიანი მიაჩნია უფრო ძვირფასად ვიდრე საკუთარი თავი, ან როცა სამყაროში წესრიგის აღდგენა მხოლოდ მას შეუძლია და არ ამბობს და ვერ ამბობს უარს ამ მისიაზე და მიდის სადღაც გაურკვევლობაში ამ მისიის შესასრულებლად. როდესაც ავთანდილი ხედავს, რომ როსტევანი ესე იგი თავის ცოდნას კი არ ეყრდნობა, როდესაც არ უნდა რომ ავთანდილი მოიშოროს, არამედ ეყრდნობა თავის პირად მოტივებს, რომ შვილი არ უნდა, შვილივით გაზრდილი ავთანდილი არ უნდა რომ წავიდეს და ქვეყანაც არ უნდა რომ დარჩეს ძირითადი საყრდენის გარეშე, აი მაშინ ავთანდილი გაიპარება და წინ აღუდგება როსტევანის ნებას. ანუ მაშინ, როდესაც როსტევანი წყვეტს თავისი პირადი მოტივებით და არა იმ ცოდნით, არა იმ სიბრძნით, რასაც ის რასაკვირველია ფლობს. გამოდის, რომ ავთანდილის და როსტევანის ურთიერთობა ეყრდნობა იმ მოდელს, როცა შვილი პატივს სცემს მამის მემკვიდრეობას, მისწავლებას და სწორედ ამ მემკვიდრეობაზე დაყრდნობით სურს, რომ თავისი გზით იაროს, თავისი რისკით იაროს და ცადოს, რომ შექმნას უკეთესი სამყარო. როდესაც ვამბობთ, რომ კლასიკა უკვდავია, ამ ფრაზაში ალბათ სხვადასხვა დროს სხვადასხვა მნიშვნელობას ვდებთ და მე დღეს ვამბობ, რომ კლასიკა უკვდავია და ვგულისხმობ იმას, რომ ავთანდილის ანდერძი სინამდვილეში ცოცხალი არის ყველა ქართველის გულში და ამის დასტურად მინდა რომ ერთი მძიმე ისტორია გიამბოთ. სულ რამდენიმე წლის წინ ჰარვარდის უნივერსიტეტის პროფესორმა, ფილოსოფოსმა მაიკლ სენდელმა ჰარვარდის უნივერსიტეტის სტუდენტებთან ჩაატარა ლექცია, რომელსაც ქვია მკვლელობის მორალური მხარე. ეს იყო ძალიან ცოცხალი ლექცია, რომლის შინაარსი იყო დიალოგი სტუდენტებსა და პროფესორს შორის, ერთს ცნობილ შემთხვევას განიხილავდნენ, ნამდვილ ამბავს. ამბავი კი იყო ესეთი, რომ 1884 წელს შტორმმა დააზიანა იახტა, რომლითაც ინგლისიდან, დიდი ბრიტანეთიდან ავსტრალიაში მიდიოდნენ მეზღვაურები და ეს 4 მეზღვაური აღმოჩნდა შემდეგ მაშველ ნავზე, მაგრამ იყვნენ საკვების და წყლის გარეშე და 4 იყვნენ და 20 დღის შიმშილობის შემდეგ გადაწყვიტეს, რომ მოეკლათ ყველაზე უმცროსი მათ შორის 17 წლის იუნგა რიჩარდ პარკერი, რომელიც ისე იყო შიმშილობისგან დაუძლურებული, რომ თითქმის გონება ჰქონდა დაკარგული და აი გადაწყვიტეს, რომ ის იყო ყველაზე ახალგაზრდა, მას არ ყავდა შვილები, არ ყავდა ოჯახი და ამიტომ ის იქნებოდა ყველაზე სწორი მსხვერპლი მათ შორის. მართლაც მოკლეს ეს ბიჭი და 4 დღე იკვებებოდნენ მისი ხორცით და მეხუთე დღეს გამოიერა გერმანულმა გემმა შემთხვევით და გადაარჩინა ეს მეზღვაურები. მაგრამ როდესაც სამშობლოში ან ინგლისში დაბრუნდნენ, გაასამართლეს ისინი და ინგლისის სასამართლომ დაადგინა, რომ სხვა ადამიანის მკვლელობა საკუთარი სიცოცხლის გადასარჩენად არის დანაშაული. როდესაც ამ ნამდვილ ამბავს 5 წლის წინ, თუ არ ვცდები, 2019 წელი იყო, აი ჰარვარდში განიხილავდნენ სტუდენტები, მე გამაოცა მათმა დამოკიდებულებამ მომხდარის მიმართ. უზარმაზარ აუდიტორიაში თავმოყრილი ახალგაზრდების დიდი ნაწილი ფიქრობდა, რომ არასწორი იყო ის, რომ რიჩარდ პარკერი
არ გააფრთხილეს იმასთან დაკავშირებით, რომ ის იყო არჩეული მსხვერპლად და არ აუხსნეს მას ის მოტივები, რის გამოც სწორედ ის აირჩიეს დანარჩენებმა მსხვერპლად. ხოლო აუდიტორიის ნაწილი ფიქრობდა, რომ ბევრად სწორი იქნებოდა, თუ კი კენჭისყრას ჩაატარებდნენ და მსხვერპლს კენჭისყრით აირჩევდნენ და ეს იქნებოდა ბევრად პატიოსანი საქციელი. და აი ამ ხელა აუდიტორიაში იყო ერთადერთი გოგონა, რომელმაც თქვა, რომ კანიბალიზმს არავითარი აუცილებლობა არ ამართლებს. ესე იგი თქვა ის, რაც თქვა ინგლისის სასამართლო. ეს ვიდეო საჯაროდ დევს და როდესაც ლექციას ვუყურებდი, სულ ფიქრობდი ავთანდილის ანდერძზე. არ უჯერებდი ყურებს, რომ ახალგაზრდები ყველაფერზე ლაპარაკობდნენ იმის გარდა, რომ სხვისი სიცოცხლე შეიძლება უფრო ძვირფასიც იყოს, ვიდრე საკუთარი ასეთ ექსტრემალურ სიტუაციაში და რომ ზოგჯერ დგება მომენტი, როცა სიკვდილი ადამიანისთვის და ადამიანობისთვის უკეთესი გამოსავალია, ვიდრე სიცოცხლე, როცა სიკვდილი არის ფაქტობრივად საუკეთესო გამოსავალი. ვერ წარმომიდგენია და ასე ვფიქრობ, რომ ალბათ თქვენც ვერ წარმოგიდგენიათ, რომ საქართველოში ახალგაზრდები განიხილავდნენ აი ამ კონკრეტულ შემთხვევას და მათ არ გაახსენდეთ თუნდაც ორი უცნობილესი აფორიზმი ვეფხისტყაოსნიდან, რომ სჯობს სიცოცხლესა აძრახსა სიკვდილის სახელოვანი, ან რომ სჯობს სახელისა მოხვეჭა ყოველსა მოსახვეჭელსა. რა თქმა უნდა, საქმე მხოლოდ აფორიზმებში არ არის. საქმე ის არის, რომ თითოეულ ქართველში დევს ეს ვეფხისტყაოსნის ღირებულებები. ორგანულია ეს ჩვენთვის და თუ არ მოქმედებთ ამ ღირებულებების შესაბამისად, ყოველთვის ვიცით, რომ რაღაც ძალიან მნიშვნელოვანს ვღალატობთ. ეხლა მინდა დაუბრუნდე ავთანდილის ანდერძს და თქვა, რომ აი ამ 20 სტროფში იმდენად გამჭოლი სიმართლე არის ნათქვამი, რომ ავთანდილი თამამად წერს როსტევანს, რას ელოდება მისგან, თუ კი მოვლენები ორი სხვადასხვა სცენარით განვითარდება. პირველი არის ის, რომ ავთანდილი გაიმარჯვებს და დაბრუნდება გამარჯვებული თავის სამშობლოში და რა თქმა უნდა, როსტევანი შეუნდობს მას მის აი ამ საქციელს, რომ გაიპარა ნებართვის გარეშე, მაგრამ მეორე შემთხვევა არის ის, რომ თუ საწუთრო დამამხობს ყოველთა დამამხობელიო, თუ სადმე მარტო გზაში აღმომხდება სული და ვერ დამიტირებს მშობელი და ვერ შემსუდრავენ ჩემი გაზრდილებიო, აი სწორედ მაშინ უნდა მომიტეოს თქვენმა მოწყალე გულმაო. და ზუსტად ახლა ამ მომენტში მინდა რომ კიდევ ერთხელ როსტევანის თვალით შევხედოთ ავთანდილის საქციელს. ვიღაც უცხო მოყმის, უცხო კაცის დასახმარებლად სამშობლოს ტოვებს მისი შვილობილი ქვეყნის პასპეტი, არ იცის სადმიდის და არ იცის ცოცხალი დაბრუნდება თუ არა, მამა რჩება შვილის გარეშე, სამშობლო რჩება მთავარი საყრდენის, მთავარი დაცვის გარეშე და უკვე ვთქვით, რომ მეფე სასტიკა წინააღმდეგია ოღონდ ანდერძის წაკითხვამდე. და როდესაც როსტევანი ანდერძს კითხულობს, ის იწყებს ტირილს და ამბობს, რომ ვაიმეო, თუ მოუკვდი, დამტირებელი არ მეყოლება, თორემ შენ არაფერი არ გიშავსო, თუ თავი შენი შენ გახლავს, ღარიბად არ იხსენებიო. აი, ასე ჩადგება მამაშვილობის ორ ცნობილ მოდელს შორის, მამის გაღმერთებასა და მამის მკვლელობას შორის ავთანდილის ანდერძი, როგორც მესამე მოდელი, როდესაც შვილი მამის მემკვიდრეობის აღიარებით და ამ მემკვიდრეობაზე დაყრდნობით ირჩევს თავის გზას, თავის საკუთარ რისკებს იმისთვის, რომ აშენოს უკეთესი სამყარო, ხოლო მამა აღიარებს შვილის უფლებას სწორედ მემკვიდრეობას დაეყრდნოს, აი იმ მემკვიდრეობას, რომელსაც ავთანდილი ეყრდნობა და თავის რისკით, თავის ნებით ცადოს, რომ თავის გზაზე იაროს. რატომ ვამახვილებ ყურადღებას სწორ მემკვიდრეობაზე? იმიტომ რომ მთავარი არსი არის ის არგუმენტები ავთანდილის, რითიც არწმუნებს როსტევანს თავისი გააზრდილი, თავისი შვილობილი, რატომ არის სწორი მისი საქციელი და როსტევანი, რომელიც თავიდან ამაზე არ ფიქრობს და სხვა რამეზე ფიქრობს,
აღიარებს ამ არგუმენტების მართებულობას და აღიარებს თავისი შვილის გზას. ავთანდილის ანდერძი ძალიან მიყვარს და მართლა როგორც თქვი ქართველობის მთავარ ხერხემლად მიმაჩნია ეს 20 სტროფი და მიხარია რომ მომეცა საშუალება რომ ეს ჩემი სიყვარული თქვენთვის გამეზიარებინა. ახლა შემდეგ ხუთშაბათამდე დაგემშვიდობებით და გადაცემის ბოლოს ტრადიციულად კიდევ ერთხელ გთხოვთ რომ გამოიწეროთ ჩვენი ზღარბის არხი. და ასევე ტრადიციულად ძალიან დიდი მადლობა ყველას იმისთვის რომ ჩემთან ერთად ხართ.